საღამომშვიდობისა თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასე თემაზე. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? დაუჯახდებით თუ დაშორდებით ერთმანეთს? აბა ვნახოთ რა პასუხი ექნება ოშო ძენ ტაროს. რა პასუხი ექნება ოშო ძენ ტაროს? როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო? როგორ ხედავს თქვენს დაოჯახებას თუ დაშორებას? აბა ნახოთ რა ინფორმაციას მოგცემს ტარო. ტარო გაიშლება ესეთი პატარა სქემის მიხედვით. ნახოთ პირველი თქვენი ურთიერთობა ეხლა ამჯერად. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ეხლა? მეორე, სიყვარულის და ურთიერთლტოლვის სიძლიერე თქვენ ორს შორის. მესამე, რა ხდება მის ტვინში, მისი ფიქრები, მისი ინტერესი? თქვენთან მეოთხე, ახლა მეოთხე შეკითხვა, თქვენთან დაოჯახების სურვილი მასში რამდენად არის? როგორ ხედავს ტარო ამას? მეხუთე, როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? ზოგადად თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. ეს არის პირველი ვარიანტი და ვსაუბრობთ ისევ და ისევ ტრადიციულად ურთიერთობაზე, რამდენადაც ყველაზე მეტად აინტერესებთ ადამიანებს ურთიერთობების გარკვევა. პირველი, ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: დაოჯახდებით თუ დაშორდებით ერთმანეთს? როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? რა პროგნოზი აქვს თქვენთვის? პირველი, თქვენ ეხლა თქვენი განცდები ამოვიდა აქ ჩემო კარგო. ისეთი განცდები, რომ ლამის აი შიზოფრენიამდე მიხვიდეთ. ძალიან ძიმე. დეპრესია. შეიძლება ითქვას, რომ აი ზოგჯერ ფიქრობთ, რომ ყველაფერი დამთავრდა, რაღა აზრი ექნება თქვენ ცხოვრებას და ასე შემდეგ. ამ დროს აქვე გეტყვით, რომ ჩემო კარგო, აი ნუ შეაკლავთ თავს, ნუ რავის საკუთარ თავზე იფიქრეთ პირველ რიგში, საკუთარ ჯანმრთელობაზე. ცხოვრება გრძელდება. მეორე, სიყვარულის და ურთიერთტოლვის კოეფიციენტი, სიძლიერე, აბა როგორ ხედავს ტარო აი ამ თქვენს სიყვარულის სიძლიერეს, რაც ახლა თქვენ გაქვთ. ძალიან დიდი სიყვარული გაქვთ ამ პიროვნების მიმართ. რა ხდება მის ტვინში? ნახოთ აბა რა ხდება მის ტვინში. მის ტვინში რა ხდება ახლა? აი ყველაფერი კარგი. უბრალოდ თქვენ განიცდით, რომ არ გინდათ, რომ დაიღვეს ეს ურთიერთობა და დიდი მოლოდინით ელოდებით, რომ ამ ადამიანმა რო თქვენ დააკანონოს ერთ ურთიერთობა, გააგრძელოს, დაოჯახებით, ხო? მასთან გინდათ თქვენ დაოჯახება. ეს ამ ურთიერთობაში ძალიან კარგად გრძნობს თავს, მინდა გითხრათ. მისი ფიქრები, აბა ნახოთ. მისი ფიქრები არის ასეთი: საკმარისია დაიწყოს საუბარი დაოჯახებაზე და იქვე ბრკოლდება, იქვე ამუხრუჭებს. არ ვიცი რატომ, ნუ იცით რა არის, ზოგიერთ მამაკაცს არ ყოფნის პასუხისმგებლობის გრძნობა. სხვათაშორის ეხლა ამ პერიოდში ძალიან ბევრია ასეთი მამაკაცი, რომელთაც არა აქვთ პასუხისმგებლობის გრძნობა კი არა და
აი შიშით უდგებიან დაოჯახებას გესმით? რომ გონიათ რომ ისინი ვერ მოაბავენ თავს, ამ ოჯახს, ოჯახს უნდა რჩენა, მოვლა, ხო ესეა? ხოდა ეხლანდელი მამაკაცები რაღაცა შიშით დგანან აი ამ დაოჯახების მიმართ. სამწუხაროა ეს, ძალიან სამწუხაროა. მეოთხე, დაოჯახების სურვილი მასში რამდენად არის? როგორ ხედავს ტარო ამას? როგორ ხედავს ამას ტარო? მიუხედავად იმისა, რომ არ არის ეს ადამიანი ასაკით პატარა და უნდა კონდეს მოთხოვნილება დაოჯახების, მაინც იკავებს თავს. ხო, ნახოთ. ხო, მას უბრალოდ ტვირთი არ უნდა. არ უნდა ტვირთი. თავს უფრთხილდება თუ რაღაც პრობლემებს არიდებს თავს. აი ესეთი პიროვნება. შემდეგ მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ამ ურთიერთობის პერსპექტივა ძალიან ცოტა, ნაკლებია შანსი. აი და თქვენს დარწმუნდებით, რომ ამ პიროვნებასთან არ ღირს ოჯახის შექმნა, იმიტომ რომ ეს არის, იცით რა არის, აი მიუხედავად თავისი ასაკისა, მაინც შეუმდგარია სულიერად ეს პიროვნება არ არის მზად ოჯახის შექმნისთვის. ეს პიროვნება არის უფრო მიჩვეული, იცით, როგორ ცხოვრებას, სხვაზე უნდა იყოს დამოკიდებული. თვითონ არ არის, თვითონ დამოუკიდებლობა ამ პიროვნებას არ შეუძლია, დამოუკიდებლად ცხოვრება. სხვაზე არის დამოკიდებული, ბავშვობიდან მოდის, აქამდე, დღემდე არის სხვაზე დამოკიდებული. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. სამწუხაროდ ესეთი ინფორმაცია ვერ მოგეცით, რომ გამეხარებინეთ. ანუ რას ვიზავთ? ეს ცხოვრება ზოგთან გაუმართლებს ქალს, ზოგთან არა. ზოგს უნდა დაოჯახება, ზოგს არ უნდა. მეორე ვარიანტი. და ვსაუბრობთ ტაროსთან ასეთ საკითხზე. ტაროს თვალით დანახული, დაოჯახდებით თუ დაშორდებით ერთმანეთს? აბა ნახოთ. როგორ ხედავს ტარო? ოშოცენ ტარო ამ სიტუაციას. როგორ ხედავს? თქვენ ეხლა მეორე სიყვარულის და ურთიერთობის კოეფიციენტი თქვენ შორის, ანუ სიძლიერე რა დონეზეა, როგორ ხედავს ტარო ამას? მესამე, რა ხდება მის ტვინში, მისი ფიქრები, მისი ინტერესი? მეოთხე, დაოჯახების სურვილი, როგორ ხედავს ტარო მასში დაოჯახების სურვილს? აბა ნახოთ, როგორ ხედავს. და მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? აბა ნახოთ. პირველი, თქვენ ეხლა. ცით აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა ასეთი ფიქრებში ჩაძირული, რომ უკვე დაიღალეთ ამ ურთიერთობით, რა გაგებით? რომ გინდათ რომ განვითარდეს ისე, რომ დაოჯახება მოხდეს, ხო? მასთან. შეიძლება ითქვას დაიღალეთ აი ამ ასეთი ურთიერთობით, გინდათ დაოჯახება უკვე. მეორე, სიყვარულის და ურთიერთობის სიძლიერე. აბა ნახოთ. სიყვარულის და ურთიერთობის სიძლიერე. აქ თქვენი მხრიდან ჩანს ძალიან დიდი სიყვარული. ის მიმართ, აბა ნახოთ. ილუზია გამოჩნდა აქ. ნუ ნახოთ, აბა შემდეგ გავაგრძელოთ, რამდენად ილუზიაში იმყოფებით თქვენ და რამდენად უიმედოა ეს ურთიერთობა. ნახოთ აბა. მესამე, რა ხდება მის ტვინში, მისი ფიქრები? რა ხდება მის ტვინში? არც არაფერი არ ხდება, მისი დაბინდული გონება შორს ვერ იყურება. ისი დაბინდული ცნობიერება. ვერაცნობიერებს უბრალოდ.
იცით რა არის, ის მიეჩვია ასეთ ურთიერთობას და ვერ წარმოუდგენია დაოჯახება. ვერ წარმოუდგენია. ასეთი მამაკაცები ბერდებიან ბერბიჭებად, რომლებიც რაღაცა დროს გაუშვებენ ხოლმე ისე რაღაცა მომენტს თავის ცხოვრებაში, დაოჯახების მომენტს. იცით? აი კარგავენ ამ შანსს და მეორე უკვე რჩებიან ხოლმე უცოლოდ. აი სწორედ აი ასეთი ადამიანია ეს. მეოთხე. დაოჯახების სურვილი მასში. ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო მასში დაოჯახების სურვილს. იცით როგორი ადამიანია? აი შეიძლება ჰა კომპრომისზე წავიდეს და დაოჯახდეს, მაგრამ გინდათ ასეთი რამე? არა, არ არის ეს სანდო ადამიანი. არ არის სანდო ადამიანი. რა გინდათ რომ რაღაცა ხათრით დაოჯახდეს და იმან არივარგოს ოჯახში? გინდათ ასეთი კაცი? არ გინდათ. არ არის ასობელი ასეთი კაცი. და მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? აბა ვნახოთ როგორ ხედავს. ამ ურთიერთობის პერსპექტივა არ არის შემოკარგო. მეორე ვარიანტიც სამწუხაროდ ასეთი უიმედო და უპერსპექტივო ურთიერთობა ამოვიდა. არაუშავს, ისევ და ისევ გიმეორებთ, არაუშავს. ეხლა არ გაგიმართლებთ, სხვა დროს გაგიმართლებთ. უკეთესი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, უკეთესი ადამიანი, რომელიც უფრო სერიოზულად აღიქვამს ამ ურთიერთობას თქვენთან, დაგაფასებთ. დაგაფასებთ როგორც ქალს, როგორც მეგობარს, როგორც პარტნიორს, დაგაფასებთ. შემდეგ, ეხლა მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი, ნახოთ აბა უშო ცენტარო რას გვეტყვის. მესამე ვარიანტში ტაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. დაოჯახდებით თუ დაშორდებით ერთმანეთს? აბა ნახოთ. პირველი, თქვენ ეხლა. მეორე, სიყვარულის და ურთიერთობის სიძლიერე. რამდენად არის თქვენ შორის სიყვარულის და ურთიერთობის სიძლიერე? მესამე, რა ხდება მის ტვინში? მისი ფიქრები დაოჯახებისა, მისი ფიქრები და მისი ინტერესი, ხო? აი ეს მესამე არის ეს. მეოთხე, თქვენთან დაოჯახების სურვილი მასში. რომ ნახოთ, რა დონეზია, როგორ ხედავს ამას ტარო? და მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივას? როგორ ხედავს? პირველი, თქვენ ეხლა ამ ურთიერთობაში, თქვენ ეხლა. ძალიან ცუდად გრძნობთ თავს თქვენ ეხლა. ამოვიდა რაღაც კარმული კარტი. არ არის გამორიცხული, რომ კარმული ვალები, აი ეს წინაპართა ცოდვები, პირდაპირ მნიშვნელობით გეუნებით, რომ ხელს უშლიდნენ თქვენს გაბედნიერებას. არ არის გამორიცხული. ამ შემთხვევაში, ისე როგორც სხვა ვიდეოში, გირჩევთ, რომ ილოცოთ გარდაცვლილთა სულებისთვის. ბებიების, ბაბუების, მამიდების, თუ ვინც არიან ხო თქვენი ოჯახიდან წასულები, მათი სულების ცხონებისთვის ილოცეთ და ანთეთ სანთელი ტაძარში, თუნდაც სახლში ხატებთან და წარმოსთქვით სიტყვები: ღმერთო, ცათასასუფეველში დაამკვიდრი მათი სულები. ჩემი ბებიების სახელები წარმოთქვით, ჩემი ბიძების სახელები წარმოთქვით და ნუ ვინც არიან მათი სახელები. ასე რომ შემოკარგო, აი ხოლოდ ასეთნაირად მოულბობთ მათ გულს. და თქვენ თუ გინდათ რომ სამყაროდან წამოვიდეს ბონუსები პირდაპირ თქვენზე და რომ იყოს დაალაგდება თქვენი პირადი ცხოვრება, კარიერული წარმატება, ფინანსები, აი ყველაფერი სულიერად დამშვიდდებით, ოღონდაც ეს უნდა გააკეთოთ. და ეს უნდა გააკეთოთ პერიოდულად, სისტემატიურად უნდა გააკეთოთ. ეს არის ერთადერთი რითიც შეგიძლიათ რომ მიცვალებულთა რომ იყოს აი იმ ქვეყნად ეს სიკეთე გაუკეთოთ, აი ამ გარდაცვლილთა სულებს. მათ უკვე სხვა არაფერი აღარ ჭირდებათ გარდა იმისა, რომ ჩვენ ველოცოთ მათი სულების ცხონებისთვის. გასაგებია, ხო? კარგი. ეხლა გავაგრძელოთ. მეორე,
სიყვარულის და ურთიერთობის კოეფიციენტი, როგორ დონეზია, სიძლიერე გვაინტერესებს თქვენ შორის, სიყვარულის და ურთიერთობის სიძლიერე. რა კარტია მოვიდა? ა, ეს არის. ხო, ახლა ნახეთ რა ხდება სიყვარულის და ურთიერთობის სიძლიერე. სამწუხაროდ აქ ჩანს რომ არ არის ის სიყვარული და ის ურთიერთობა, რაც თქვენ გინდათ ამ ურთიერთობიდან. არ არის. და ამის მიზეზი კი დაგიცახელთ უკვე, რაც ამოვიდა კარმული ბალეტი. თქვენი ფიქრები მხოლოდ ამის ირგვლივ ტრიალებს, როიტყვენ აი ლამის ტვინის ახტამდე ფიქრობთ ამაზე, რომ თქვენ ვერ დაგილაგდათ ეს პირადი ცხოვრება. მესამე რა ხდება მის ტვინში, ჩაფიქრებული ადამიანის ტვინში, რა ხდება, მისი ფიქრები გვაინტერესებს, რა ხდება. ეს პიროვნება, იცით რა არის, აი თქვენ რომ განიცდით ამ ურთიერთობას, ხო? ის საერთოდ არ განიცდის ამ ყველაფერზე. საერთოდ არა. აი ის ილუზიაშია, ილუზიებში იმყოფება, ახლა დაფრინავს. და ძალიან, აი როიტყვი კიდია. ა მეოთხე დაოჯახების სურვილი მასში. აბა ნახოთ, ეს არის ძირითადი ჩვენი საუბრის თემა, ხო ესია? დაოჯახების სურვილი მასში. აბა ნახოთ, რამდენად არის, როგორ ხედავს ტარო? დაოჯახების სურვილი მასში. მასში არ არის დაოჯახების სურვილი, მასში არის უფრო მარტოობის სურვილი, რომ იყოს მარტო და არავინ არაწუხებდეს. ამ ეტაპზე ესია. ესე ფიქრობს, ესე არის განწყობილი ეს ადამიანი. მას ურჩევნია იყოს განმარტოებული, ფიქრობდეს რაღაც თავის საქმეებზე, თავის რაღაც ამბულაში იმყოფება. მეხუთე. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? აბა ნახოთ, როგორ ხედავს. არის დიდი სურვილი, მაგრამ რა? სურვილი სურვილად რჩება. ნახოთ აბა რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების. თქვენ წარმოიდგინეთ, არის პერსპექტივა. არის პერსპექტივა, აქ არის პერსპექტივა დაწყვილების, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არის შემოკარგო. თქვენი ბედნიერება ჩანს აქ. ეს არის მესამე ვარიანტი და ვერც წარმოვიდგენდი თუ ასეთი განვითარება ექნებოდა მესამე ვარიანტს. ხომ გეუბნებით, გამოასწორეთ თქვენ ეს კარმული ვალები და ყველაფერი დაალაგდება თქვენ ცხოვრებაში, თქვენი პირადი ცხოვრებაც, თქვენი კარიერული წინსვლაც, და აი ყველაფერი. აი ამ შემთხვევაში დაალაგდება ყველაფერი. თუ თქვენ ამ კარმულ ვალებს, ანუ გარდაცვლილ ადამიანთა სულებისთვის მოსახსენებელს ლოცვებს რაღაცას არ ჩაატარებ და სანთელს არ დაანთებ, ხო? მე არ ვიცი, მაშინ თუ იქნება ასეთი პასუხი, ვერ გეტყვით ვერაფერს. მაგრამ თუ თქვენ გააკეთებთ ამას, თუ მოიხსენიებთ მიცვალებულთა სულებს, თქვენი ახლობელი მიცვალებულთა სულებს, მათი ნათელში ყოფნისთვის თუ ილოცებთ, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება და დაალაგდება ყველაფერი. ისეთი ჰარმონია ჩანს, ისეთი ჰარმონია ჩანს. ბედნიერება, აი ნახეთ, გაბწყინებული პირდაპირ, გაბწყინებული მომავალი. აი აქ ჩანს ნახეთ თქვენი ერთად ყოფნა. ჰარმონია. და ამისი დიდი სურვილი გაქვთ, რა თქმა უნდა. და სურვილი ასრულდება თუ იზრუნებთ, კიდევ და კიდევ უბრუნდები ისევ კარმული ბალების თქვენ გასტუმრებას და უკვე იცით ეს როგორც გააკეთოთ. ეს იყო მესამე ვარიანტი, ჩემო ძირფასებო და ჩემო კარგებო. კარგია მესამე ვარიანტი, რომ ესეთი განვითარება ქონდა, მესია მოვნა. ასეთნაირად ჩვენ გავშალეთ სამი ვარიანტი ურთიერთობებზე და ვისაუბრეთ ტაროს თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. როგორ ხედავს ტარო? დაოჯახდებით თუ დაშორდებით ერთმანეთს? სამ ვარიანტად გავეცი პასუხი, გაგვცა პასუხი ტარო. ნუ რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, ის იქნება თქვენი.
ხო, დალაიქეთ ვიდეო მოწონების შემთხვევაში და მადლიერების გამოხატვის შემთხვევაში. გამოხატეთ მადლიერებას ერთნაირად, ქვევით მოწონების ნიშანი არის და იქ მოიწონეთ. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს გაშლები და პირდაპირი ჩართვები. შეგახსენებთ აგრეთვე მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა პირად საკითხებზე, კარიერაზე, პერიოდებზე და დროებზე, რას ფიქრობს მათი პარტნიორი, როგორ განვითარდება მათი ურთიერთობა, დაოჯახების პერსპექტივა და ასე შემდეგ. ამაზე ყველაფერზე პასუხს გაგცემთ ტარო. უფრო მეტი შეკითხვა, უფრო მეტი ინფორმაცია. ასე მუშაობს პერსონალურად ტაროს გაშლა ონლაინში, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში. მომწერეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ პერსონალურად ტარო. მინდა დაგემშვიდობოთ ახლა. მომავალ შეხვედრამდე.